მოგესალმებით, ეს BMG სამიდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 16 მაისს სრულიად საქართველოში დროგამუშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დასავლეთ საქართველოში +27, მთიან რაიონებში კი +24 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +25 გრადუსი ფიქსირდება, მთიან რაიონებში +23. რუსთავში +24, მარნეულში +22, თელავსა და სიღნაღში +23 გრადუსი, ომალოში +20, ლაგოდეხში +14, ცხინვალში +19, გორში +21 გრადუსი ფიქსირდება. სტეფანწმინდაში +7, ბაკურიანში +12, გუდაურში +8 გრადუსია მოსალოდნელი. ბორჯომში +20, ახალციხეში +19 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში: ქუთაისში +24, ბათუმში +22, ფოთში +23, სოხუმში +20, ზუგდიდში +24, ქობულეთში +22, ანაკლიაში კი +19 გრადუსია ნავარაუდევი. ოზურგეთში +22 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +23 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 16 მაისისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.